მოგესალმებით. მინდა ვისაუბრო არტიკლებზე. არტიკლი არის არსებითი სახელის განმსაზღვრელი, დამხმარე სიტყვა. მას არა აქვს დამოუკიდებელი მნიშვნელობა და ის იხმარება არსებითი სახელის წინ. ინგლისურენაში გვაქვს ორი არტიკლი - განსაზღვრული და განუსაზღვრელი არტიკლი. ახლა მინდა ვისაუბრო განუსაზღვრელი არტიკლის შესახებ. განუსაზღვრელი არტიკლებია a და an. ე არტიკლს ვიყენებთ, როდესაც არსებითი სახელი იწება თანხმოვნით, მაგალითად a dog, ხოლო როდესაც არსებითი სახელი იწება ხმოვნით, ვიყენებთ an articles, მაგალითად an uncle, pizza, an apple, ვაშლი და ასე შემდეგ. თუ ხმოვანი გამოითქმის როგორც თანხმოვანი, მაშინ ვიყენებთ articles, მაგალითად a university, a universal, a union. თუ არსებითი სახელი იწყება h-ით და h არ გამოითქმის, მაშინ ვიყენებთ n articles. მაგალითად, an honest, an honor, an hour. განუსაზღვრელი არტიკლი a და an ნიშნავს რომელიმე ნებისმიერე და გამოიყენება პროფესიების აღსანიშნად. მაგალითად, a doctor, a chemist, a teacher, მასწავლებელი და ასე შემდეგ. ასევე გამოიყენება ხოლობით რიცხვში მდგარt ფლად არსებით სახელებთან, მაგალითად a girl, a cat და ასე შემდეგ. გამოიყენება იმ გამოთქმებში, რომელიც აღნიშნავს თუ რამდენად ხშირად ვაკეთებთ რამეს. მაგალითად, he jogs three times a week. კვირაში სამჯერ დარბის. დანოსაზღვრელი არტიკლი გამოიყენება, როდესაც თხრობისას პირველად ვიხსენიებთ არსებით სახელს. მაგალითად Jack has got a cat. Jack's qavs k'ata. განუსაზღვრელი არტიკლი არ გამოიყენება უთვლად არსებით სახელებთან, ან მრავლობით რიცხვში მდ გართვლად არსებით სახელებთან. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ 's. მაგალითად, he wants some bananas, bananiunda. თუ ზეცარ თავის სახელਿਤ გას ცალკე, მაშინ არ ვიყენებთ მასთან არტიკლს. ჩვენ არ უნდა ვთქვათ a beautiful ან a red, ეს არის ცदारी ფორმები. მაგრამ როდესაც ზეცართავს სახელს მოსდევს არსებითი სახელი, ამ შემთხვევაში ვიყენებთ განუსაზღვრელ არტიკლს და განუსაზღვრელი არტიკლი დაისმის ზეცართავის სახელის წინ. და შესაბამისად, ზეცართავის სახელი განსაზღვროს იმას, ე არტიკლს გამოვიყენებთ თუ ენ არტიკლს გამოვიყენებთ. მაგალითად, it's a horrible film და it's an interesting film. 2-დან გამომდინარე, რომ horrible იწება თანხმუნდ, გამოვიყენე ე არტიკლი, ხოლო 2-დან გამომდინარე რომ interesting იწება ხმოვნით გამოვიყენე n არტიკლი